Aușdomare, mama asta de a cauciurebit. Te iis rom, dres, ceven, visment politic urizale, viscând de parlamentist eurobiscan, scausit episcan, schadebeps, iis rom paralelurat. Politic urizale, bi, ma anul seben, cartul marș, romel, sunt adresulit armoșul, Patono? Ერთი კონტექსტი ათქო ეს ფიქრობთ ქართული მარში. Ანუ ერთი გეგმის ნაწილია ქართული მარში მოსკოვში გამგზავრება. რა თქმა უნდა კონტექსტი ერთია, რატომ? Რაში მდგომარეობს რუსეთის ძალა და რატომ სჯერათ ადამიანებს რომ რუსეთი უძლეველი სახელმწიფოა? იმიტომ რომ ის ახერხებს ქვეყნის შიგნით მონახოს უპრინციპო მედროვე არაკვალიფიციური ადამიანები, ითამაშოს მათ ეგრეთ წოდებულ პატრიოტულ, ყალბ პატრიოტულ გრძნობებზე და საზოგადოება დააპირისპიროს ერთმანეთს. Და ჩვენ ამის გამოვლინებებს ნათლად ვხედავთ და მარში მოსკოვისკენ არავის არ გამოვა. Ესენი არიან მარგინალიზებული ადამიანები, რომლებმაც საკუთარი თავის რეალიზება ვერ მოახერხეს სიძულვილის გამოხატვის გარდა. Რა დროს ქართული მარშია ირანელების თუ სხვა წარმოშობის საქართველოში მყოფი ადამიანების წინააღმდეგ, მაშინ როდესაც რუსეთი ყოველდღიურად წევს საზღვარს და პროტესტი რუსეთის წინააღმდეგ ამ ადამიანებს არ უჩნდება. Რა თქმა უნდა, რუსული ინტერესების გატარების მეტი ამას არაფერის არა, მიზანი არავითარი არა აქვს ამ ყველაფერს. Ამიტომ გდიახ, ეს კონტექსტში უნდა განვიხილოთ, ჩვენ უნდა დავინახოთ, რა საფრთხის მომცველია თითოეული ნაბიჯი ამ მიმართულებით გადადგმული. Ten ახალგაზრდებს, რომლებსაც უწრფელად უყვართ საქართველო, მაგრამ აყოლილი არიან, ვურჩევდი, რომ ეს კონტექსტები დაინახონ, რომ გვყავს პარლამენტის წევრები, რომლებიც სრულიად ართულიან პასუხისმგებლობას მოქალაქეების წინაშე, სათავს არქმევა პასუხისმგებლად და არც კი უხსნიან საქართველოს მოსახლეობას, რატომ მიდიან. Დავინახოთ, რომ ქართული ოცნება გვყავს, რომელიც პოლიტიკურადაც კი არ ემიჯნება პარლამენტის წევრებს, რომლებიც დღეს მიდიან რუსეთში და მოსკოვში გაურკვეველი ტიპის მოლაპარაკებებს აწარმოებენ. თავისთავად ის ფაქტი, რომ რუსეთში მიდიან პარლამენტის წევრები, უკვე ძალიან დიდი საფრთხის მატარებელია. ის, რომ ნიჰილიზმს თესავს თქვენი სტუმარი პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი, რომ თურმე ნატო უძლურია და ევროპა ვერ გვიგვარებს პრობლემებს ასე შემდეგ, ეს ხომ ცალსახად რუსეთის ინტერესების გატარება. ამის მეტი, რუსული პოლიტიკა არაფერს არ გულისხმობს. რუსი პოლიტიკოსების მხოლოდ ამენით ლაპარაკობენ. Და ჩვენ ახლა უნდა ავყოთ და ვთქვათ, რომ პატრიოტიზმია ის, რომ ჩავიდეთ რუსეთში და გაუხსნათ რუსებს კარი, დაგვიბრუნოთ ტერიტორიები და დავემორჩილოთ რუსეთის ინტერესებს. Მადლობა თამარ, ძალიან საინტერესო არის რესპუბლიკური პარტიის ობახიძემ გასცეს ჩემს მიერ დასმულ შეკითხვებს პასუხი. ირაკლი ობახიძე ვერა, მაგრამ 4 საათზე ქართული ოცნების წარმომადგენელი გვეყოლება ჩვენ სტუმრა და მე ამ ძალიან საინტერესო შეკითხვას, რომელიც არის რესპუბლიკური პარტიის შეკითხვა, აუცილებლად დაუსვამ სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენელს. წარმატებები თქვენ, როგორც ყოველთვის საინტერესო ინტერვიუ იყო თქვენთან, დაგემშვიდობები და გადაცემაში არის რეკლამის დრო, როგორც გითხარით, დღის ამბებში 4-ზე ირმა ინაშვილი იქნება ჩვენი ერთ-ერთი პირველი სტუმარი და მე მასთან ამ თემებზე უფრო ვწვათ ვისაუბრებ. ახლა კი რეკლამა დღის ამბებში, რეკლამის შემდეგ კვლავ დაუბრუნდებით ფოთის ბაზარში განვითარებულ ხანძარს, მომხდარ ხანძარს და ჩვენ ბოლო პერიოდში მომხდარ ხანძრებთან დაკავშირებით რა ხდება ქვეყანაში, ვისაუბრებთ უკვე ლეიბორისტული პარტიის პოლიტიკურ მდივანთან, გიორგი გუგავა.